აი აი ამ კეთილი ამბის მე ვინ გაბედავს და ითქვის რომ ბიშა მაგარი არ არის. Ახლა ის ჩემი ძველი ლექსიც აი ასე შეიძლება ითქვას. ჩვენ საზღვრებში შემოიჭრა ოკუპანტი გრიშა, კუდით ქვები ასროლინა პრეზიდენტმა მიშა. Მე გამოდივარ ინიციატივით რომ პრეზიდენტ სადმე ქალაქში დაუდგა ტანმორჩილი ძეგლი და მივაწეროთ მიშას პერეველებისგან. ახალგორიდან რომ გავლენ, შედარებით მოზრდილი ძეგლი დაუდგათ, რომელიც თიცი შვერს ჩრდილოეთისკენ, ხო, და მივაწეროთ ვოვა წადი, შორს წადი იქნებ სულაც გადამავიწყდე. და ბოლოს რუსეთი მთელი საქართველოს დეოკუპაციას რომ განახორციელებს, ჩვენი პრეზიდენტი ავირჩიოთ მარადიულ პრეზიდენტად. ყველა ქალაქში ძეგლი დაუდგათ. ქართლის დედაც ავიღოთ და იქ დაუდგათ პრეზიდენტის უზარმაზარი შუშის ძეგლი. გავანათოთ წითელ ფრად და სხივებით მთელ ცაზე დავწეროთ. პუტინ დაგადო მიხო. ახლა აბების ეთერში რეკლამიცინის დროა. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. ეხა მივიღე მესიჯი მობილურ ტელეფონზე. ვენეციის კომისიის გენერალმა დივანმა ეს ზოგიერთ შიდა ურწმუნო თომების გასაგონად მინდა თქვა. მარკეტის განცხადებით, რომ განსაკუთრებით დაწვრილებითი ანალიზის შემდეგ ეს კომისიის მიერ კომისია ზათ არის რომ განაცხადოს, რომ საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქცია მთლიანად ხასუსობ მთლიანად შეესატყვისება ევროპულ ტრადიციას. აი ეს არის დასკვნა. აი წი ვინც რაც უნდა ის ლაპარაკი. ურწმუნო თომა. ირწმუნე მესამე SMS-ამდე. ყურადღება, ყურადღება. საქართველოს პრეზიდენტი აცხადებს კონკურს ლობიოს საუკეთესოდ მოხარშვა შეკმაზვაზე. პირობები შემდეგნაირია. პირველ რიგში კოლოსალურ თანხად ყიდულობთ სახელმწიფოს მიერ დაძალებულ ლობიოს, წვანილს, ხახსა და ყურძენს. მართალია ეს უკანასკნელი ლობიოს მომზადებაში არ ჭირდებათ, მაგრამ ძალიან კარგი მოსავალი მოვიდა. შემდეგ კი ერთობით კონკურსში. გამარჯვებულებიც და დამარცხებულებიც დაჯილდოვდებიან დიპლომებით. საქართველოს პრეზიდენტი. არ გინდოდათ რძედა ყველი. ახლა ჭამეთ ლობიო. თქვენთვის და არავისთვის, სხვისთვის დაამზადეს სპეციალური ხელის საპონი დემოკრატიის და სისპეტაკის სურნელით. თუ თქვენ ყოველდღიურად გიწევთ შეხება ინვესტიციებთან, დაჭერილ ბიზნესმენის ჯიბესთან, ბაქტერიებთან, სხვა კერძო საკუთრებასთან და ათას სიმინძურესთან, დაიბანეთ ხელი ამ საპნით და საპონი უმალ ამოგიყვანთ ფრჩხილებში დაგროვილ ინვესტიციებს და ინვესტორებს. ათასად კაცი დაფასდა, ათი ათასად საპონი. რუსეთ საქართველოს ომზე გადაღებული ფილმის არაოფიციალური ჩვენება მოეწყო კინოთეატრ რუსთაველში, სადაც მხოლოდ მთავრობის წევრები იმყოფებოდნენ. თუმცა პრეზიდენტი ამ ჩვენებას არ დაესწრო. რამდენიმე დღის წინ, აგვისტოს 5 დღის დახურული ჩვენება კინოთეატრ რუსთაველში გაიმართა სპეციალურად ხელისუფლებისთვის. ჩვენებას მთავრობის ყველა წევრი დაესწრო. კინო რუსთაველში მხოლოდ პრეზიდენტი სააკაშვილი არ მისულა. ფილმის დაფინანსება ოფიციალური ინფორმაციით 25 მილიონ დოლარამდე დაჯდა და თანხა სრულად ქართულმა მხარემ დაფარა. მოიცა, 25 მილიონი დაუჯდა ეს ფილმი პრეზიდენტს და თან არ მოეწონა? ისე არ მოეწონებოდა, აბარა იქნებოდა. პრეზიდენტის როლი ფილმში სულ რამდენიმე წუთია. ჩემი ზორბა პრეზიდენტისთვის ეს არ უნდა ეკადრებინა და არა. ეგ უნდა მოსო ჰოლივუდელები. ისე რა გამოდის, რომ 25 მილიონი ტყუილად გადაყარა პრეზიდენტმა? წარმოგიდგენიათ 25 მილიონად რამდენ უცხოელ ინგლისურის პედაგოგს ჩამოიყვანდა ქვეყანაში. მანდატურებს თითო სკოლაში 3-ის ნაცვლად 5 დააყენებდა. შუშის ხიდები? მთელს მტყარს შუშის ხიდებით დახურავდა. კობულეთში რომ იხვეწება, მოდით და რამე ააშენეთო. კი აღარ შეეხვეწებოდა. თვითონ ააშენებდა. რუსთაველს კიდევ ერთ სტუდიას აჩუქებდა და 12 საათიანი კურიერი წოვათუშეთის კურიერის სტუდიიდან დაიწყებოდა. 12 ნაფიცი მსაჯულის ნაცვლად 24 ნაფიც მსაჯულს დასვამდა. არა. ა? აი ასე ფულის ფლანგვა პრეზიდენტს არ ეკადრება. მე დარწმუნებული ვარ, ჰოლივუდელებმა მოატყუეს და პრეზიდენტს ფული გამოსცალეს, თორემ ჩემი პრეზიდენტი კაპიკს კაპიკზიადებს და ქვეყანას მშვიდობაში ახმარს. ნაძირალა რელე ჰარლინი ეს. აი ახლა მე ფილმს გადავიღებ და შენი როლი თუ დოლფ ლუნდგრენს არ შევასრულებინო, მე არ ვიყო ვასიკო ოდიშვილი. სააგენტო ინდაპრეს ნიუსის გვერდზე ვკითხულობთ, ლეიბორისტები საქართველოს და აზერბაიჯანის პრეზიდენტებს მაფიოზურ ქმედებებში ადანაშაულებენ. ლეიბორისტული პარტია ისეთ გლობალურ პრობლემებს ეჭიდავება, რომ მათი სპაიდერმენსაც შეშურდება. რადგანაც ამ პარტიის ისტორიული მისიაა სოფლიოს გადარჩენა.
მე საჩუქრად გადმოგცემ ძვირფასო ლეიბორისტებო სპაიდერმენის კოსტუმს, რადგან გაფრინდეთ და ერთმანეთის მიყოლებით დაამხოთ ახმადინეჟადი, ვლადიმერ პუტინი, ილჰამ ალიევი, კიმ ჩონგ ილი და სხვა ოდიოზური ლიდერები. ხოლო ამის შემდეგ თუ დრო დაგჭებათ, საქართველოსიც შემოიარეთ ძვირფასებო. უკრაინის რადას დელეგაცია საქართველოში იმყოფებოდა და ქართულ რეფორმებს ადგილზე ეცნობოდა. რადას წარმომადგენლები შეხვდნენ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრსაც. შემოსავლების სამსახურიდან უკრაინულმა დელეგაციამ ეკონომიკის სამინისტროში გადაინაცვლა რეფორმები ეკონომიკის სფეროში და ინვესტიციების მოზიდვის გზები დელეგაციის თავმჯდომარე ვერა ქობალიასთან ერთად განიხილა. უკრაინულ დელეგაციასთან ერთად გავიარეთ ეკონომიკური რეფორმები, რომელიც ჩატარდა საქართველოში და რომელიც გრძელდება საქართველოში. ძალიან დაინტერესებული არიან თუ როგორ ჩატარდა ეს რეფორმები, რა გვაქვს დაგეგმილი მომავალში, საინვესტიციო სააგენტო საქართველოში როგორ მუშაობს, როგორ მუშაობთ ინვესტორებთან, რომელიც ჩამოდიან საქართველოში. რა შთაბეჭდილებები წავიდნენ უკრაინელების სამშობლოში? ისინი სამშობლოში დაბრუნებულ დეპუტატებს ორ ამბავს შეატყობინებენ: ერთ ცუდს და ერთსაც კარგს. ცუდი ის, რომ სამშობლოში დაბრუნებული რადას წარმომადგენლები ალბათ იტყვიან: ეს ახალგაზრდა გოგო ამხელა ეკონომიკას როგორ ზიდავს თავისი პატარა მხრებით და ბავშვთა უკანონო შრომასა და ტრაფიკინგში დასდებენ მიხელ სააკაშვილის ბრალს. რადგან ბავშვის მინისტრად დანიშნვა და ასეთ მძიმე სამსახურში დასაქმება მოზარდის ჯანმრთელობისთვის საზიანოა და ყოველად გაუმართებელი. კარგი ამბავი კი ის იქნება, რომ ისინი დარწმუნდნენ საქართველოს მართლაც ოცნების ქვეყანა, რადგან დისკოთეკიდან პირდაპირ მინისტრთა კაბინეტში მხოლოდ ამ ქვეყანაში ხვდებიან. თქვენ იცოდით, რომ მარცვლეულზე ფასების ზრდა პოზიტიური მოვლენაა სოფლის მეურნეობაში. რადგანაც თქვენ მესამე მეოთხე ხელი ხართ ბაზარზე ალბათ გადამყიდველი, უნდა ვივარაუდოთ თუ არა, რომ ის მოგების დიდი მარჟები, რომელიც სხვა კომპანიებს აქვს თქვენზე არ ვრცელდება ერთი მხრივ და მეორე მხრივ ურჩევდით თუ არა ადგილობრივ მწარმოებლებს თუნდაც იმის ხარჯზე და იმის იმედად, რომ ადგილობრივ დისტრიბუტორები შეისყიდიან მათ მოსავალს, რომ გაზარდონ ნათესები. თავისთავად ჩვენ ურჩევდით, გარდა ამისა არ არსებობს იმაზე მეტი ძალა, ვიდრე мотиваცია. ფასების გაზას ერთი მხრივ ძალიან ცუდი შედეგი აქვს სოციალური ინფლაციის კუთხით და ესე შემდეგ, მაგრამ ამას აქვს მეორე დადებითი მხარე. ძალიან სერიოზული мотиваცია სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. რამნიშნულოვანი мотиваცია ადამიანისთვის, ამას ხოინით ვერ აღწე. მაგალითად, შევადნაძის დრო შუქი რომ არ ქონდა, ხომ ცუდი იყო, მაგრამ მეორე მხრივ კარგიც იყო, რადგან სანთლის და ნავთის მწარმოებლებისთვის ეს დიდი мотиваცია იყო იმისთვის, რომ უფრო ენერგიულად ემუშავათ. დღესდღეობით კი სანთლის ბიზნესი სულ ჩაიძირა. ან ლენინგრადის ბლოკადის დროს ვირთხების და ადამიანის ხორცის ბიზნესი როგორ ყვაოდა ლენინგრადში. სწორედ შევარნაძის ამ გენიალურ ტაქტიკას მიმართავს ჩვენი დღევანდელი მთავრობა და გვაში მშილებს, რათა უფრო მოტივირებულნი და ბრძოლის უნარიანები ვიყოთ. ხოლო აკაკი გოგიჩაიშვილს ეს ინფორმაცია ჩვენამდე მოაქვს. და ბოლოს, მინდა გაგახაროთ, გვეშველა, ახლა უკვე ნამდვილად გვეშველა. რატომ? აი რატომ. საქართველოს ახალი კონსტიტუცია აქვს, დეპუტატებმა ქვეყნის მთავარი კანონი ერთხმა დაამტკიცეს კენჭის ხრა სესიაზე რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. პარლამენტარები დღეს ახალი კონსტიტუციასთან დაკავშირებით სტრასბურგში ვენეციის კომისიის ყოფილ დასკვნასაც ელოდნენ. კომისიის წევრების საბოლოო შეფასებით კი ახალი კონსტიტუცია წინ გადადგმული ნაბიჯია. საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი დღეს გამართულ კენჭის ხრაზე ერთხმად დაამტკიცეს. ქვეყნის მოქმედ კონსტიტუციაში სულ რაღაც 44 ცვლილება შევიდა. როგორც იქნა გადავლახეთ ეს რთული პროცესი დემოკრატიისკენ მიმავალ გზაზე და დღეიდან მე შემიძლია განვისვენო ამ კონსტიტუციის ამოქმედებისთანავე მაინც აღარაფერი დამრჩება სადარდებელი და საქილიკო და გავაგრძელო ჩემი ვარჯიშები. ეს გახლავთ ყოველდღიური აბები ბასიკო ოდიშვილისგან. ნუ მიიღებ სხვა აბებს.